დღეს მთავარ თემებზე მომბის სტუდიიდან ლიზა ციკლაური საუბრობთ. Და ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი მთავარი თემის დროც დადგა უკვე და ჩვენ საუბრობთ, როგორც უკვე ვიცით, ზურაბ ჯვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლა 28 ივლისიდან უკვე მსმენელთა პირველი ნაკადის მიღებას იწყებს, როგორ ხდება ახალ სეზონს სკოლა, ამის შესახებ ანო მეზრიშვილი მოგვიყვება, ნახოთ რეპორტაჟი და რეპორტაჟის დასრულების შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად დავბრუნდებით. Ზურაბ ჯვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლა 28 ივლისიდან მსმენელთა პირველი ნაკადის მიღებას იწყებს. სკოლა 2005 წელს დაარსდა და მისი ძირითადი ფუნქცია მაღალმთიან და ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში დასაქმებულების კვალიფიკაციის ამაღლება. ახალი სემესტრი განახლებული სასწავლო პროგრამებით დაიწყება. სკოლა ახორციელებს საქართველოს ეთნიკური უმცირესობებით კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში, კერძოდ ქვემო ქართლის სამცხე-ჯავახეთსა და კახეთში, საჯარო მოსამსახურეთათვის ქართული ენის როგორც სახელმწიფო ენის სწავლებას, რისთვისაც ცვენელებს აქვთ ყველანაირი პირობა, ინფრასტრუქტურის, სასწავლო მასალებისა და ტექნიკური აღჭურვილობის მხრივ შექმნილი. პედაგოგები, რომლებიც სასწავლო პროგრამებს წარუძღვებიან, კონკურსის წესით შეირჩნენ. იმისთვის, რომ სახელმწიფოებრივ სივრცეში ინტეგრაცია ეთნიკური უმცირესობების ყველა წარმომადგენელმა შეძლოს, ქართული ენის შესწავლა მათი ერთ-ერთი მთავარი ამოცანაა. სკოლაში სასწავლო პროცესისათვის აუცილებელი ყველა პირობაა შექმნილი. იმის გამო, რომ სწავლის მსურველი საკმაოდ ბევრია, სკოლის ადმინისტრაციას მკაცრად აქვს გაწერილი, თუ ვის შეუძლია გახდეს დარგობრივი კურსის მსმენელი და რა პირობებს უნდა აკმაყოფილებდეს იგი ჩარიცხვისათვის. სკოლის სამიზნე ჯგუფს წარმოადგენს საქართველოს ეთნიკური უმცირესობებით კომპაქტურად დასახლებულ და მაღალმთიან რეგიონებში არსებული საჯარო მოხელეები, ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში დასაქმებული პირები, ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ მართულ საწარმოებში და სამწარმეო იურიდიულ პირების წარმომადგენლები, აღმასრულებელი ხელისუფლების დაწესებულებათა ტერიტორიული ორგანოების წარმომადგენლები და საჯარო სამართლის იურიდიული პირები. ყოველდღიური 8 საათიანი სასწავლო განმეგის გარდა პროგრამა კულტურულ შემეცნებითი ხასიათის ინფორმაციის მიწოდებასაც ითვალისწინებს. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში და ჩვენი სტუმრები არიან სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლის დირექტორი ქალბატონი კეთევანჯაყელი და ასევე პროგრამის ხელმძღვანელი ქალბატონი ირინა გეგუჩაძე. მოგესალმებით ქალბატონებო, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. საკმაოდ საინტერესო და სასარგებლო თემაც არის ასევე და დავიწყოთ საუბარი სწორედ იმითი, რომ 28 ივლისს იწყება უკვე პირველი ნაკადის მიღება. როგორ მოხდა შერჩევა, ასე ვთქვათ, იმ ადამიანების, ვინც გაივლიან გადამზადების კურსს და შემდეგ უკვე ვისაუბროთ თავად იმ კომპონენტებზე და იმ მიმართულებებზე და მიმართულებითაც გადამზადდებიან ისინი. მოგესალმებით, მიესალმებით მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის და იმ ინტერესისთვის, რაც არსებობს ამ სკოლის მიმართ. დიახ, 28 ივლისს იწყება განახლებული პროგრამით სკოლა იწყებს ფუნქციონირებას. ეს რას ნიშნავს? რომ ორწლიანი პაუზის შემდეგ განახლდა ზურაბ ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლაში ფუნქციონირება. ჩვენ დაწყებული 2014 წლის იანვრიდან დღემდე შევძელით ის, რომ განვაახლეთ სასწავლო პროგრამები, განვაახლეთ და უფრო ისეთი მკაფიო და ნათელი გავხადეთ მსმენელთა შერჩევის წესები და პროცედურები. თუმცა მანდატი სკოლის არ შეცვლილა, ანუ რა მანდატიც ჰქონდა ამ სკოლას დაარსების დღიდან, ისევ იმ მანდატის ერთგულებებს ჩებით ჩვენ. ეს არის ინსტიტუცია, რომელიც ემსახურება საჯარო მოხელეთა კვალიფიკაციის ამაღლებას ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში და ასევე მაღალმთიან რეგიონში. ანუ ის საჯარო მოხელეები, ვინც მუშაობენ ამ ორ გეოგრაფიულ ზონაში, რაც წარმოადგენს ქვეყნის პრიორიტეტს, ემსახურება ჩვენი სკოლა, რომ მათ აიმაღონ თავის კვალიფიკაცია და შეძლონ მაღალ ხარისხიანი მომსახურება მიაწოდონ მოსახლეობას. ეს ეხება ყველა საჯარო მოხელეს, ვინც დასაქმებული არის მაღალმთიან რეგიონში ან ეთნიკური უმცირესობით დასახლებულ რეგიონში, თუ არის კონკრეტულად ვთქვათ უფრო პრიორიტეტული ის საჯარო მოხელეები, ვთქვათ, რომელსაც ურთიერთობა აქვთ იგივე, თუ არ არის ეს განსაზღვრული? მოგახსენებთ, მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მოწვევისათვის. მოგახსენებთ ჩვენი სამიზნე ჯგუფები. ჩვენი სამიზნე ჯგუფები არიან, როგორც ქალბატონმა კეთევანჯაყელმა აღნიშნა, ის პირები, რომლებიც ცხოვრობენ მაღალმთიან რეგიონებში და ეთნიკური უმცირესობებით კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში, ის პირები, რომლებიც დასაქმებული არიან ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებში, ესენია საკრებულოში, მუნიციპალიტეტებში,
საღმასრულებელი ხელისუფლების ტერიტორიულ დაწესებულებათა თავგანებში, სამხარეო გუბერნიებში, ასევე ისპირები, რომლებიც დასაქმებული არიან მუნიციპალური მომსახურების შეპესეებში და აიპებში და აგრეთვე განათლების სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფი საჯარო სკოლებისა და რესურს ცენტრების ადმინისტრატორები, ასევე შრომის, ჯანდაცვის და იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფი ტერიტორიული ორგანოების თანამშრომლები. ესენი არიან საჯარო მოხელეები, რომლებიც უკვე არიან მოქმედი საჯარო მოხელეები და ამჟამად მუშაობენ საჯარო სექტორში. და მიმართულებები, რა მიმართულებებითაც უკვე რა მიმართულებებზეც ისინი გაივლიან, ასე ვთქვათ, ამ კურსს. რა არის ეს მიმართულებები და რა სფეროებს ეხება? მოგახსენებ მაგასაც, ეს არის ისმის მიმართულებები, რომლებიც დონორი, სხვადასხვა დონორი ორგანიზაციების მიერ და ასევე ჩვენს მიერ მოკლეული საჭიროებების საფუძველზე შეეჩა 4 ძირითადი მიმართულება, რომელსაც სკოლა გაივლის საჯარო ადმინისტრირების მართვობის პროგრამის კუთხით. ეს 4 მიმართულება არის სახელმწიფო შესყიდვები, რომელიც განკუთვნილია სახელმწიფო შესყიდვებში ეს კუთხით მომუშავე ადამიანებისათვის, ფინანსური მენეჯმენტი და შიდა აუდიტი საჯარო მოხელეთათვის, სხვადასხვა ფინანსურ განყოფილებებში დასაქმებული ადამიანებისათვის, ასევე არის ადამიანური რესურსების მართვა და საქმის წარმოება საჯარო სექტორში, ადამიანური რესურსების მართვის კუთხით მოქმედი სპეციალისტების და მეოთხე არის საჯარო ორგანიზაციების მართვა, ეს არის საშუალო რგოლი მენეჯერებისათვის, რომლებიც დასაქმებული არიან საჯარო სექტორში. რატო მაინც ეს მიმართულებები იყო თუ არა, ვთქვათ, გარკვეული პრობლემები ამ მიმართულებით დასაქმებული საჯარო მოხელეების მხრიდან? ანუ ჩატარდა თუ არა რაიმე სახის კვლევა უკვე, რომელმაც გამოავლინა, ასე ვთქვათ, რომ ამ მიმართულებებში ყველაზე მეტად ჭირდება დასაქმება, თუ რა იყო საფუძველი ანუ ამ მიმართულებების არჩევის? ამ 4 მიმართულების შერჩევის საფუძველი გახლდათ ზუსტად, როგორც ჩემან კოლეგამ აღნიშნა, სხვადასხვა დონორი ორგანიზაციების მიერ ჩატარებული კვლევები, საჭიროებათა კვლევები და გარდა ამისა სკოლამ თავად გააკეთა და სტრაფი ორი თვე წაიღო პრინციპში ამ პროცესმა მოკლევა, რა საჭიროებები არსებობდა მუნიციპალიტეტებში, რა საჭიროებები არსებობდა სხვადასხვა სამინისტროების რეგიონულ წარმომადგენლობებში იმ კონკრეტულ რეგიონებში, რომელსაც ჩვენ ფარავთ, და გამოითქვა სურვილი, რომ ერთის მხრივ ვერ ვიტყრო საჭიროება და ვთქვათ რაღაც დაბალი ხარისხის კვალიფიკაცია არის. საქმე იმაშია, რომ ზოგადად ამ 4 მიმართულებით მიმდინარეობს ცვლილებები, მიმდინარეობს რეფორმა, ინერგება სიახლეები ამ 4 მიმართულებით და ეს არის 4 საკვანძო მიმართულება, რომელმაც უნდა განსაზღვროს ამა თუ იმ საჯარო ორგანიზაციის დაწესებულების სამსახურის წარმატებული ფუნქციონირება. შესაბამისად, მიზანიც ის არის, რომ ჩვენი სასწავლო პროგრამების მეშვეობით ჩვენ ვეხმარებით საჯარო სექტორში დასაქმებულებს, რომ ფეხი აუწყონ იმ რეფორმებს, რაც მიმდინარეობს ქვეყანაში, წარმატებულად განახორციელონ ის რეფორმები, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ რაც არ უნდა კარგი იდეა იყოს, თუ განხორციელებელი პირები არ ფლობენ სათანადო კვალიფიკაციას, ვერანაირი კარგი რეფორმა წარმატებას ვერ პოვებს. შესაბამისად, ჩვენ მზად ვართ, რომ სულ ცოტა აი ამ ორ გეოგრაფიულ ზონაში, რომელიც არის ეთნიკური უმცირესობის მჭიდროდ დასახლებული რეგიონები და მაღალმთიანი რეგიონები, მოვემსახუროთ ნებისმიერ საჯარო მოხელეს, ვინც მუშაობს ამ ორ რეგიონში და გავაცნოთ სწავლების მხრივ საკანონმდებლო სიახლეები, პრაქტიკაში რა პრაქტიკა არსებობს როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ და დავახმაროთ მენეჯმენტის გაუმჯობესებაში, რომ რაც შეიძლება ეფექტური მართვა განხორციელდეს იმ საჯარო სტრუქტურებში, სადაც ეს ადამიანები მუშაობენ და მათი მოსახლეობა, ის პირები, ვისაც ისინი ემსახურებიან, კმაყოფილები იყვნენ მომსახურების ხარისხით. თუ არის უკვე ცნობილი, რამდენ რეგიონს მოიცავს ანუ აღნიშნული პროგრამა, ეს ჩატარდება ვთქვათ ეტაპობრივად, თუ ერთობლივად იქნება შესაძლებელი ყველა ამ რეგიონის საჯარო მოხელის გადამზადება და რამდენ საჯარო მოხელეზეა საუბარი ამ შემთხვევაში? გიპასუხებთ, ჩვენ დაფარვის ზონა არის 8 რეგიონი, სადაც ეთნიკური უმცირესობები მჭიდროდ დასახლებული მუნიციპალიტეტები გვაქვს, ერთ ქვემო ქართლში, ჯავახეთში და ჯავახეთის 2 მუნიციპალიტეტი და ასევე კახეთში საგარეჯოს მუნიციპალიტეტს ვფარავთ. გარდა ამისა, მაღალმთიანი რეგიონებიდანაც ვიღებთ განაცხადებს უკვე.
წლის განმავლობით, წლის ბოლომდე ჩვენ 4 ეტაპად განვახორციელებთ სწავლას. ანუ შევძლებთ რომ 4 ჯგუფი თითოეულ დარგში 4 ჯგუფი გადავამზადოთ. ეს რაოდენობრივად არის 400 საჯარო მოხელე, რომელიც გაივლის საჯარო ადმინისტრირების კუთხის გადამზადებას. გარდა ამისა, სკოლა ასევე ახორციელებს სახელმწიფო ენის სწავლების პროგრამას, რომელიც ხორციელდება რეგიონულ სასწავლო ცენტრებში, მოგეხსენებათ ჟანიას სკოლას აქვს 8 რეგიონული სასწავლო ცენტრი და ამ ცენტრებში წლის განმავლობაში მოხდება 2000 სულ ცოტა 2000 საჯარო მოხელის გადამზადება და ისინი შეისწავლიან სახელმწიფო ენის სხვადასხვა დონეებს, ანუ არის ხა მიმდინარეობს საბაზისო კურსის სწავლება და შემდეგ უკვე განვახორციელებთ უკვე ზედა ეტაპებზე, ავიღოთ ამ ადამიანებს და საბოლოო ჯამში იმედი გვაქვს რომ სახელმწიფო ენა როგორც ერთ-ერთი საგანი სახელმწიფო ადმინისტრირების ესეთი დისციპლინა წარადგინოთ ამ ადამიანებს რომ უფრო გაუმჯობესებული წვდომა ქონდეთ საკანონმდებლო ბაზასთან, უკეთესად გაეცნონ იმ რეგულაციებს რაც ეხებათ მათ საქმიანობას და ეფექტურად განახორციელონ თავისი რა პერიოდია საუბარი ამ შემთხვევაში, ანუ ერთი კურსის გადამზადება რა პერიოდის განმავლობაში მოხდება, ეს მოხდება ვთქვათ თბილისში თუ უშუალოდ რეგიონში, რადგან უკვე როგორც ვიცით რეგიონალური ოფისებით მუშაობს და ანუ მე ამით იმის კითხვა მინდა, ხომ არ მოხდება ვთქვათ თუ ისინი თბილისში უნდა ჩამოვიდნენ იმ ადამიანების ასე ვთქვათ სამსახურიდან რა პერიოდის განმავლობაში განთავისუფლება და ასე შემდეგ. პროგრამის ხანგრძლივობა, საჯარო მმართველობის პროგრამის ხანგრძლივობა მოიცავს ერთიან სასწავლო პერიოდს. საჯარო მოხელეები შეძლებენ გადამზადება, სწავლება გაიარონ ქუთაისის ზურაბ ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლაში. ჩვენ უშუალო ურთიერთობა და კავშირი გვაქვს მათ დამსაქმებლებთან და მათი თანხმობის საფუძველზე და ინტერესის საფუძველზე ისინი გაივლიან სწავლებას ქუთაისის ზურაბ ჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლაში. და ასევე ბოლო კითხვასაც დაგისვათ, თუ შეიძლება, თუ გვაქვს უკვე თუ შეგვიძლია ვთქვათ, ანუ 2 წლის წინ აღნიშნული პროგრამა მოქმედებდა, ნუ მაშინ მონაწილეობას იღებდნენ როგორც საჯარო მოხელეები, ასევე არასაჯარო მოხელეებიც, ანუ ჩვეულებრივი მოქალაქეებიც, თუ შეგვიძლია ვისაუბროთ უკვე შედეგებზე, რამდენად ეფექტურია აღნიშნული პროგრამა, რამდენად კარგად მუშაობს და რამდენად ეხმარება იგივე როგორც საჯარო მოხელეებს, ასევე არასაჯარო მოხელეებს იმისთვის, რომ საკუთარი თავის რეალიზაცია მოახდინონ იმ საჯარო მოხელეებმა უფრო ეფექტურად განახორციელონ თავიანთი საქმიანობა. კი ბატონო, მოგახსენებთ, რომ სკოლას ჰქონდა 2 წლიანი პაუზა, 2 წლის წინ ხორციელდებოდა სხვადასხვა სასწავლო პროგრამები ზურაბ ჟვანიას სკოლის სახელობის სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლაში, თუმცა როგორც თქვენ მე აღნიშნეთ, არ იყო მკაფიოდ განსაზღვრული ვისთვის იყო ეს პროგრამები. იყო პრაქტიკა მაჩვენა, რომ ჯგუფები იყო შერეული, ანუ ჯგუფის შემადგენლობა შედიან როგორც საჯარო მოხელეები, ასევე რეგიტი მოქალაქეები და ეს გარკვეულ წილად დაბნეულობას იწვევდა და რიგით მოქალაქეების წარმოადგენა იყო ესეთი, რომ ზურაბ ჟვანიას სკოლის პროგრამის გავლის შემდეგ მათ ენიჭებოდათ კვალიფიკაცია და შემდეგ ისინი უეჭველთან დასაქმებულიყვნენ საჯარო სექტორში, რაც არ შეესაბამება სინამდვილეს, იმიტომ რომ ჩვენ სკოლა კვალიფიკაციის მიმნიჭებელი არ არის, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ პროფესიული გადამზადებისთვის და კვალიფიკაციის ამაღლებისთვის შექმნილი პროგრამები. რაც შეეხება ამ პრობლემასთან დაკავშირებთან, ჩვენ შევისწავლეთ ეს პრობლემა და ზუსტად მაგიტომ ძალიან მკაფიოდ და ისეთ ნათლად გავწერეთ პროცედურები, ვისთვის არის ეს პროგრამები, რა მიზანს ემსახურება ეს პროგრამები და როგორ უნდა მოხდეს ადამიანი საჯარო სექტორში მომუშავე პირი, როგორ უნდა მოხდეს ამ პროგრამები, როგორ გაიაროს ეს პროგრამები. რაც შეეხება ხარისხობრივად, მოდით ესე ვთქვათ, რომ ჩვენ შევცვალეთ მიდგომა თვითონ პროგრამების განხორციელების, შემუშავების და განხორციელების და მთავარი რაც აქ ავიღეთ არის ის, რომ საჭიროებებზე მორგებული პრაქტიკული ტრენინგების კურს თავაზობთ ჩვენ ახლა საჯარო მოხელებს. ანუ ეს რას ნიშნავს? ხდება იმის შესწავლა, თუ რა სიახლეები არის ამა თუ იმ მიმართულებით, ასევე მსმენელებს, რომლებიც რეგისტრირდებიან ამ სასწავლო პროგრამებზე, მათთან ხდება წინასწარი კონტაქტი და მათ ვთხოვთ, რომ თავისი სამუშაო სივრციდან წამოიღონ ის საკითხები, ეს იქნება ბიუჯეტთან დაკავშირებული, შესყიდვებთან დაკავშირებული, ადმინისტრირებასთან დაკავშირებული, მენეჯმენტთან დაკავშირებული, კონკრეტულ მუნიციპალიტეტში კონკრეტული кейსები წამოიღონ და ამ кейსების საფუძველზე ხდება უკვე იმ მასალის ახსნა, რაც შედის ამა თუ იმ სასწავლო პროგრამაში. კიდევ ერთი შეკითხვა და ძალიან მოკლედ რომ მეპასუხოთ, უკვე დასასრულისკენ მივდივართ. რა თანხებზეა საუბარი? ანუ
რათან ხა დაჭირდება ამ ყველაფერს და ამ ყველაფრისთვის იხარჯება თუ არა იხარჯება სახელმწიფო ფული თუ ეს არის დონორებისგან მოპოვებული ასე ვთქვათ თანხა მოგახსენებთ რომ იმ სამიზნე ჯგუფებისთვის ვისაც ემსახურება სკოლა სწავლა არის უფასო რადგანაც სახელმწიფო აფინანსებს ამ პროცესებს ამ პროგრამებს ზურაბჟვანიას სახელობის სახელმწიფო ადმინისტრების სკოლას კურებს განათლების სამინისტრო და წლიური ბიუჯეტი ზუსტად მოიცავს იმას რომ წლის განმავლობაში 2014 წლის განმავლობაში 2400 საჯარო მოხელე უნდა გადამზადდეს კონკრეტულად იმ რეგიონებიდან რომელიც ჩამოგითვალეთ გასაგებია ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებ და ასევე წარმატებას ვუსურვებ სკოლას და იმ საჯარო მოხელეებს რომლებიც გაივლიან გადამზადებას და საუბრობდით საკმაოდ საინტერესო თემაზე მოკლედ 28 ივლისიდან სახელმწიფო ადმინისტრირების სკოლა იწყებს ახალი ნაკადის მიღებას და გადამზადდებიან საჯარო მოხელეები მაღალმთიანი რეგიონებისა და ასევე ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში ახლა რეკლამა ვნახოთ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით დროებით